მოდით ამ ვიდეოში რაღაცები უკეთ გავარკვიოთ ნიუტონის მესამე კანონზე. ერთად მაგალითად ის, რომ ჩამოყალიბება ამ კანონის ასეთი სახით, რომ ნებისმიერი ქმედებისთვის არსებობს ტოლი და საპირისპირო უკუქმედება, არის სწორი, მაგრამ ცოტა ზოგადია და ცოტა ბუნდოვანი. უფრო ზუსტი ჩამოყალიბება იქნებოდა ასეთი, რომ ნებისმიერი ძალისთვის, ნებისმიერი F ძალისთვის, არსებობს ტოლი და საპირისპირო ნიშნის მქონე ძალა. ესე იგი, ნებისმიერ F ძალას გააჩნია ტოლი და საპირისპირო ნიშნის მქონე F ძალა. ანუ ეს გულისხმობს, რომ რაღაცაზე თუ მოქმედებთ, ის რაღაცა ჩვენზე მოქმედებს ტოლი და საპირისპირო ძალით. ზოგმა შეიძლება იფიქროს, რომ თუ ასე არის, მაშინ საერთოდ აჩქარება შესაძლებელია, იმიტომ რომ ნებისმიერი ქმედება თურმე უკუქმედებას იწვევს და თან ტოლს და რაღანაირად ხდება ეს აჩქარება. საქმე ისაა, რომ ასეთ კითხვას როცა სვამენ, არ აქცევენ ყურადღებას ერთ რაღაცას, რომ ეს ორი ძალა სხვადასხვა სხეულზეა მოდებული და არა ერთ სხეულზე. ერთ სხეულზე რომ იყოს მოდებული ეს ძალები, მაშინ ვერ აჩქარდებოდა ის სხეული. მაგრამ ეს ძალა არის ა სხეულის მიერ, ანუ ეს ძალა მოქმედებს ა სხეულის მიერ ბ სხეულზე. ანუ ა სხეული მოქმედებს ბ სხეულზე ამ ძალით. და საპირისპიროდ ეს ძალა ბ სხეულზე მოქმედებს, უფრო ზუსტად ბ სხეული ამ ძალით მოქმედებს ა სხეულზე. ანუ ეს უნდა განვასხვაოთ. აი ახლა მაგალითად გაჩვენებთ ესეთ სიტუაციას. ვთქვათ, ესე გავაკეთოთ, ეს იყოს რაცა ზისმაგვარი ვარსკვლავი ვითრავე. ვთქვათ, ან მზე იყოს უბრალოდ. და აქეთ დავხატოთ დედამიწა, რომელსაც აღარ დავაწერ დედამიწა რომა. ესე იგი, ეს სიტუაცია როგორია? მზე დედამიწაზე მოქმედებს რაღაცა ძალით. ეს არის გრავიტაციული ურთიერთქმედება, გრავიტაციული ძალა, რაღაცა F ძალით მოქმედებს. და ნიუტონის მესამე კანონის თანახმად, დედამიწამაც უნდა იმოქმედოს მზეზე ამავე ძალით. მაგრამ ნახეთ, მზემ დედამიწას მოსდო ეს ძალა. და დედამიწა ზუსტად იგივე, ოღონდ საპირისპირო ნიშნით მიმართულ ძალას მოსდევს მზეს. დედამიწა მზეზე მოქმედებს იგივე ძალით, რა ძალითაც მზე დედამიწაზე. შეიძლება ეს ცოტა უცნაურად ჟღერს, იმიტომ რომ როგორ კაცო მზე და დედამიწა ერთნაირად რანაირად უნდა მოქმედებდნენ ერთმანეთს, მაგრამ ეს არის ასე. ეს არის ზუსტად ასე, იმიტომ რომ ძალები ნიუტონის მესამე კანონის თანახმად უნდა იყოს ერთი და იგივე. მაგრამ აჩქარება არ არის ერთი და იგივე. ამით განსხვავდება ერთმანეთისგან ეს სიტუაცია. ანუ ამის გამო არის, რომ დედამიწა არის ის, რომელიც, ნუ იდეაში ეს კიდევ point of reference-ზე დამოკიდებული, ანუ ათვლის სისტემაზე, მაგრამ მაინც მიზეზი იმისა, რომ მზე არის შედარებით ერთ ადგილას და დედამიწა ბრუნავს მის გარშემო, ისაა, რომ მზე არის სხვა ობიექტი, დედამიწა არის სხვა, ამიტომ მათზე თანაბარი ძალები მოქმედებს, მაგრამ უფრო მსუბუქი სხეული უფრო მარტივად აჩქარდება ამ F ძალით, ვიდრე იგივე F ძალით უფრო მძიმე სხეული, ხო? ზუსტად იგივენაირად შეგვიძლია შევხედოთ ჩვენ სიტუაციასაც. ჩვენ რომ დედამიწაზე ვდგავართ, მაგალითად მე რომ ავხტე ახლა, ხო? ისევ დაუბრუნები დედამიწას, რატომ? იმიტომ რომ დედამიწა მიმიზიდავს. მაგრამ იმაზე არ ვფიქრობ, რომ მეც მიმიზიდავს ზუსტად იგივე ძალით დედამიწას, რა ძალითაც დედამიწა მიმიზიდავს მე. უბრალოდ განსხვავება ისაა, რომ მე დედამიწაზე გაცილებით უფრო მსუბუქი ვარ, ამიტომ აი მოდი დავწეროთ, გავიხსენოთ რა არის ფორმულა ზოგადად აჩქარების. აჩქარება უდრის ძალათა ჯამი შეფარდებული მასასთან. ეხლა წარმოიდგინეთ, ეს თუ არის ის ძალა, რითაც დედამიწა მოქმედებს ჩემზე და რითაც მე მოქმედებ დედამიწაზე, მაშინ კი ბატონო, ეს თანაბარია, მაგრამ ეს არის ჩემი მასა, ხო? ერთის მხრივ. და მეორე მხრივ ეს არის დედამიწის მასა. ეხლა წარმოიდგინეთ, რომელი აჩქარება როგორი იქნება. დედამიწის მასა არის გიგანტური, ამიტომ ეს ძალა რო გაიყოფა დედამიწის მასაზე, აჩქარება გამო ერთიც იქნა პრაქტიკულად შეუმჩნეველი, ანუ მე რა აჩქარებასაც ვანიჭებ მას. და ამ დროს ჩემი მასა არის, დედამიწასთან შედარებით არაფერი, და ამიტომ ამ მასაზე რო გაიყოფა ეს ძალა, აჩქარება გამო ის რა აჩქარებითაც მე მართლაც მიმიზიდავს, უფრო სწორად რა აჩქარებასაც მართლა მანიჭებს დედამიწა. ანუ მთელი განსხვავება არის სხეულებში, რა სხეულებზე მოქმედებს ეს ძალები. სხვადასხვა შეიძლება იფიქროთ, რომ იქნებ რაღაც დრო არის ფაქტორი ამ უკმედებაში და იქნებ საკმარისად სწრაფად თუ მოახერხე და დავარტყი თქვაც კედელს ფეხი, ვერ მოასწრებს კედელი ჩემზე ზემოქმედებას. არ არის ასე. იმ მომენტშივე, როგორც კი თქვენ ზემოქმედებას მოახდენთ კედელზე, აი ეგრევე მაშინვე სხეული თქვენზე ახდენს საპირისპირო მოქმედებას. ანუ ეს არის უნივერსალური კანონი. არ არის ისე, რომ რაღაც დრო იყოს აქ ფაქტორი და ერთი მეორეზე გვიან ხდებოდეს. ახლა მოდი წარმოიდგინეთ ესეთი მაგალითი, რომელიც ცოტა დამობნეველი არის ხოლმე რაღაც მომენტებში, მაგრამ გარკვეული გარკვევა სჭირდება, ასე ვთქვათ, რაღაცას დაკვირობა სჭირდება მოკლედ და ყველაფერი ნათელი ხდება შემდეგ. ვთქვათ, გვაქვს რაღაცა ა სხეული და ეს ა სხეული აწვება მაგიდას. ა სხეული აწვება მაგიდას.
ახლა ამ ასხეულზე მოქმედებს იგივე საპირისპირო ძალა მაგიდიდან. მაგრამ უნდა დაუკვირდეთ ერთ რაღაცას. ეს არ არის ის ნიუტონის მესამე კანონის წვლილი ძალა. ეს არის ნიუტონის მესამე კანონის წვლილი ძალა, რომელიც ამბობს, რომ ნებისმიერი ძალისთვის არის საპირისპირო ტოლი სიდიდის ძალა. ეს არის უფრო ნიუტონის მეორე კანონზე დაფუძნებული რამ, იმიტომ რომ ეს ყუთი თუ რაც არის, არ ჩქარდება ერთ ადგილას არის. ესე იგი, რადგან ეს ერთ ადგილასაა, ხო? მისი ძალები, ანუ მასზე მოქმედი ძალები დაბალანსებული არის. შესაბამისად, ეს რატომ მოქმედებს, ანუ რას არ დაუკვირდით თავიდან? რატომ მოქმედებს ეს ყუთი თუ რაც არის მაგიდაზე? მოქმედებს იმიტომ, რომ მასზე დედამიწა მოქმედებს რაღაცა F ძალით, ხო? ესე იგი, მასზე დედამიწა მოქმედებს, მოდი ესე დავწეროთ. მასზე დედამიწა მოქმედებს F. მოდი, შესაბამის ფერში ვარჩევ. რადგან დედამიწა მოქმედებს და რადგან ისე გავაკეთე, რომ ჯერ რაც მოქმედებს ეგ იყო, ამიტომ E F E A იქნება. ანუ ძალა, რომელთაც დედამიწა მოქმედებს ამ სხეულზე. E A. და ეს ძალა, ეს ზედა ძალა იქნება, ну, იგივე სიგრძის უნდა იყოს და ამიტომ აი დავაგრძელებ ცოტათი. ეს ზედა ძალა იქნება F T A. იმიტომ რომ T, ანუ table ჩავთვალე რა და E, ანუ earth. ინგლისურად დავარქვი. ეს ძალა არის ძალა, რომელთაც მაგიდა მოქმედებს ამ ყუთზე, ანუ მაგიდა მოქმედებს ყუთზე ამ ძალით. ესე იგი, ეს კი არ არის ნიუტონის წვლილი ძალა, ეს არის უბრალოდ ორი ძალა, რომლებიც ერთმანეთს აბალანსებს და შესაბამისად ერთხეულზე მოდებული, ხო? ერთხეულზე მოდებული როარ უკვე ვერ იქნება ნიუტონის წვლილი ძალა, იმიტომ რომ შევთანხმდით, რომ ნიუტონის წვლილი ძალა სხვადასხვა სხეულზე უნდა იყოს მოდებული. ეს ერთხეულზე მოდებული, ესე იგი, ამან არ უნდა დაგაბნიოს. და მაშინ მოძებნოთ რა არის აქ ნიუტონის წვლილი ძალები. Ну, არ არის თულის მოსაძებნი, მაგრამ ცოტა არაინტუიციურია თავიდან. თუ დედამიწა მოქმედებს ამაზე. F E A ძალი. მაშინ ამისი მეწყვილე ძალა იქნება ზემოთ მიმართული ძალა, რომელიც იქნება F A E და ეს არის ის ძალა, რა ძალითაც ეს სხეული მიიზიდავს დედამიწას. აი როგორც ვახსენე, ცოტა არაინტუიციურია, რომ რაღაც პატარა სხეული, რომელიც მაგიდაზედებს დედამიწას იზიდავს, მაგრამ ეგრეა. ნიუტონის მესამე კანონის თანახმად ეს არის ასე. ესე იგი, ამისი მეწყვილე ძალა, ანუ ამაზე რომ მოქმედებს დედამიწა, მაგის მეწყვილე ძალა არის FAE, სადაც A არის ეს სხეული და E არის დედამიწა და A ამ ძალით მოქმედებს E-ზე. კარგი, ესე იგი, ეს არის ერთი წყვილი ძალა. კი ბატონო, მაგრამ მეორე წყვილი ძალა რა იქნება? მეორე წყვილი ძალა, ნუ ისე მარტივად ასოები უნდა შეაბრუნო, ხო? FTA თუ არის ძალა, რომელთაც მაგიდა მოქმედებს ამ სხეულზე, მაშინ FAT იქნება ძალა, რომელთაც ეს სხეული მოქმედებს ამ ძალით ამ მაგიდაზე. ანუ აი ეს არის მეორე წვლილი. ესე იგი, მაგიდა მოქმედებს ამ სხეულზე და შესაბამისად სხეული კიდე, ну, ეს გვერდზე დავხატე, მაგრამ რეალურად აქვე უნდა იყოს უბრალოდ რომ გამოჩნდეს კარგად მაგიდო. ესე იგი, მეორე ნიუტონის წვლილი არის ეს. რატომ? ისევ, იმიტომ რომ ერთ სხეულზე მოქცეული ძალები არ არის ერთი და იგივე ნიუტონის მესამე კანონის წვლილი ძალა, სხვადასხვა სხეულზე არის. ანუ ამ მოქმედებს B-ზე ამ სხეულით, B მოქმედებს ძალით, B მოქმედებს A-ზე ამ ძალით. იგივენაირად, A-ზე მოქმედებს დედამიწა ამ ძალით და იგივე ძალით, ოღონ საპირისპირო ნიშნით, ეს სხეული მოქმედებს დედამიწაზე ამ ძალით. კარგი. ერთი რაღაცაც. ეს ძალა აუცილებლად ტოლი შეიძლება არ იყოს ამ ძალის. ეს უბრალოდ ახლა აქ არის ესე დაბალანსებული სიტუაცია, რომ მაგიდა აბალანსებს დედამიწის მიზიდულობის ძალას, რომელიც მოქმედებს ამ სხეულზე, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ სიტუაცია, სადაც ვთქვათ ეს რაღაც ეს სიტუაცია არის, ვთქვათ ლიფტში, რომელიც კარგად დიდი აჩქარებით მიდის ზემოთ, მაშინ ეს ძალები შეიძლება ერთმანეთის ტოლი აღარ გამოვიდეს. ანუ აუცილებელი არ არის, რომ ეს ორი ძალა ერთმანეთს უდრიდეს მაინც და მაინც, მაგრამ აი ეს ძალები, წვლილი ძალები ნიუტონის მესამე კანონის, ყოველთვის აბსოლუტურად ყოველთვის ერთმანეთს უდრის. ესე იგი, რომ გამიმეორებთ, რა გავაკეთეთ? აღმოაჩინეთ, რომ ჯობს თქვა, რომ საპირისპირო ტოლი ნიშნის ძალა არსებობს ნებისმიერი ძალისთვის და არა უკოქმედება ქმედებისთვის, უფრო ზუსტი განმარტებაა. და ასევე ძალიან მნიშვნელოვან რამეს გავუსვით ხაზი, რომ ნიუტონის მესამე კანონის წვლილი ძალები სხვადასხვა სხეულზეა მოდებული და არა ერთ სხეულზე. და ის, რომ შეიძლება დედამიწა და მზე ერთმანეთზე თანაბარი ძალებით მოქმედებდნენ, იმით აიხსნება, რომ კი, თანაბარი ძალებით მოქმედებენ, რადგან განსხვავება არა ძალებში, არამედ აჩქარებებში უნდა იყოს. იმიტომ რომ მათი მასები განსხვავებული. და ასევე გავარჩიეთ ის, რომ მომენტალური არის ეს საპირისპირო მოქმედება, დროის ფაქტორი არ არის. და კიდევ ერთხელ მივაქციოთ ყურადღება ყოველთვის იმას, რომ ერთ სხეულზე მოდებული ძალები ვერ იქნება ნიუტონის მესამე კანონის წვლილი ძალები. ეს ძალები უნდა იყოს სხვადასხვა სხეულზე მოდებული.